Oti narkorealizatori da spetsoperatsia kveqnis mashtabit Ponichala, Rustavi, Batumi, Kutaisi da Bulnisi samartaldamtsvelebma ganzakutrebit didi raodenobit svadasva tipis narkotikuli sashoveloba amoires. Parole audio vidéo channel zéro binaire quand tu gagnes tu vas te rouvrir pack tes assa chaos. Chinagan s'acquitte sa ministre de télécommunications match d'abit autiner que réalisateur de Akaba. Matinat il est dans le show le brouillage გამოძიებით დადგინდა რომ დაკავებულები სისტემატურად ყიდნენ სხვადასხვა ნარკოტიკულ საშუალებებს. ერთობლივი საპოლიციო ღონისძიებების ფარგლებში ჯამში ამოღებულია 2 ლიტრამდე ამფეტამინის შემცველი სითხე, 50 გრამი ამფეტამინის შემცველი ფხვნილი, 15 გრამამდე MDMA, 200 გრამამდე კოკაინი, ასევე 2 კილოგრამამდე ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი და 50 აბი სუბოქსინი. Ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის, თბილისის, იმერეთის, საჭარის და ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლობა, განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლებთან ერთად, განსაკუთრებით დიდი ოდენობით, ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის, გასაღების და ჯგუფურად ჩადანელი გასაღების მცდელობის ბრალდებით 20 პირი დააკავეს. Პოლიციის მიერ დაკავებული უცხო ქვეყნის მოქალაქეები სოციალურ ქსელში არსებულ ნარკორეალიზატორთა ორგანიზებული ჯგუფის კურიერები იყვნენ. Ici, narcotique, ça chauffe le bus. Tu lis, quoi, d'asco, locatiaze, ou canon, réalisatis, misnit, antapsebden, da, asagden. Special opération business, il est rechatar, da, sa police, ironisée, badilidan, même dinare, ou da, ponichalis, da, saclebashi, mirza, patalis, kuchase. Policia, dit, hania, la tale. Dit, hania, canis. Romodé, orsati, orsati, special opération. Oh, paira, hani, chorops, la horis, paira, hani, chorops, la horga, idiot. Même quoi, quoi, paira. Adrien, il y a des cas où tu es. Arvici. Narcotique, tu es chez Babs. Arvici. Il y a des cas où tu es. დაკავებულია ბაირ დახანალიევი. Მისი სახლის პირადი და ავტომობილის შრეკისას სამართალდამცველებმა რამდენიმე შეკვრა დაფასოვებული განსაკუთრებით დიდი ოდენობით ჰეროინი ამოიღეს. Დაკავებულთა ნაწილს ბრალი უკვე ოფიციალურად წარადგინა. Გამოძიება ურას მესამოცე მუხლით მიმდინარეობს. ნარკორეალიზაციის დამტკიცების შემთხვევაში მათ 8-დან 20 წლამდე უვადო პატიმრობა ემუქრებათ.